Arasebos ojaqi sadats utanxmoe varxt. Magram etni maleverigdebian da bidniera dagzeleben tskhorebas meorebs ki qovel jerze sakme lamis gankhortsinabamde miqqat. Ikne varxtlaveba gvitshion, rogor moiktset ganatsqenebuli adamianis shemosarikebat. Verdzi konfliktur situatsiebshi mashine garchevaze gadadis. Ასე დროს ჯობს ბოლომდე მივცეთ მას აზრის გამოთქმის საშუალება. ეს ხასიათი ემოციებისგან დაცლა უფროა, ვიდრე თქვენს მიმართ წყენის გამოხატვის ნიშანი. კურაებს საკმაოდ მომთმენი ხასიათი აქვთ და ცდილობენ თავი არ იდონ კონფლიქტს. დარწმუნებულები არიან, რომ ყველაფერი შეხლა შემოხლის გარეშე მოგვარდება. მაგრამ თუ კურო უკმაყოფილებას გამოხატავს, ესე იგი მისი მოთმინების ფიალა აივსო. მაშინვე მოეფერეთ და აგრძნობინეთ, რომ ზრუნავთ მასზე. Amit mas nebismier tsqenas daavtsqit. Tqubebis nishnis kvesh dabadebulebi patara ukvaqopilobis drosats ki garbian da tstiloben dakavdne raime sva sakmianobit. Imisatus rom sastrapot gaadaerton da arifikron problemas. Samagiorot dabrunebisas mat agare maxsorebat tsarsulis tsqena. Lide, ti. Ojakhuri kamatisas zalyan gzdobiare da gunchviliya kirch. Ამიტომაც მათ ძალიან ფაქიზად უნდა მოექცეთ. უჯობესია გაიგო და გადაწყვიტოთ პრობლემა იქამდე, სანამ თავად შეიტყობს ამის შესახებ. კამათის შემდეგ შეურაცხყოფილი და ნაწყენი ლომი ამაყად ტოვებს იქაურებას. დიდი გაურკვევლობის დროს უკეთესია თუ მასთან ისაუბრეთ წყნარად, ისტერიკისა და შეურაცხყოფების გარეშე. სხვაგვარად თქვენ უბრალოდ აღარ იარსებებთ მისთვის. ქალწულებს საკუთარი თავის რწმენა აქვთ. ამიტომაც პატარა შენიშნაც კი მათთვის შესაძლოა შეურაცხყოფელი იყოს. კალწუთან კონფლიქტის დროს შეეცადეთ ძალიან ფრთხილად შეარჩიოთ სიტყვები. თუ სასწორი თქვენზე გაბრაზ და მის შესარიგებლად საუკეთესოა საჩუქრები და ყვავილები. შემდეგ კი რომანტიკული ვახშამი რესტორანში ან კუდრო ოჯახური სადილის სანთლების შუქზე. წაუკითხეთ სასიყვარულო ლექსი. დამიჯერეთ მას დიდხანს არ გახდება წყვილი. მორიელი კომფორტულად გრძნობს თავს კონფლიქტურ სიტუაციაში, ამიტომაც ინსტინქტურად მიუტვის შექმნას ასეთი სიტუაცია. მორიელთან ერთად ცხოვრება რთულია, ურთიერთობის გარკვევა კი უსარგებლო. ატმოსფეროს დათმობა ოჯახში, სადაც მორიელი ცხოვრობს, მხოლოდ სპორტით, სახლის რემონტით ან სექსით არის შესაძლებელი. განაცხადებული მშვილდოსანი ძალიან უხეში და მკაცრია, თუმცა საბედნიერო დიდხანს არ მიყვება გულისტკენ. მშვილდოსანთან სიმშვიდეში ცხოვრება რთული არ არის, მაგრამ არ გაბედო მისი კეთილ განწყობის ბოროტად გამოყენება. მშვილდოსანი ამას არ გაპატია. ხის კა დიდხანს განიცდის ოჯახში დასადგურებულ უკმაყოფილებას და გონებაში შერიგების 1000 ვარიანტს ეძებს. თუმცა გარეგნულად ის მოჩვენებით გულგრილობას ინარჩუნებს. მის შემოსარიგებლად საუბარი მშვიდად თბილ გარემოში უნდა წარმოთქვას, რადგანაც აგრესიას ის აგრესიითვე უპასუხებს. კონფლიქტურ სიტუაციაში მერწყული ყოველთვის მოულოდნელია. ის ხან საკუთარ თავში იკეტება, ხან გულახდილ საუბარს ითხოვს, ხანაც ირონიით ეკიდება სერიოზულ პრობლემებს. ამიტომ თუ თქვენ მასთან სერიოზული საუბარი გსურთ, აჯობეს მოიცადოთ, მანამ მერწყული ხუმრობის ხასიათზე დადგეთ. თევზები ძალიან გზნობიარენი და ფაქიზები არიან. მათთვის პირველი თავდაცვის საშუალება საკუთარ თავში ჩაკეტვა. თევზის განაწყენება ძალიან ადვილია, მაგრამ მასთან შერიგებაც არ არის რთული. თევზები მაშინე სითბოთ იპასუხებენ თქვენს ალერსა და კეთილ გამოხედვას. ფუ, სანიანი გინდი. Çep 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 çep.